გოგიწერეთ ეს გამოფენა სამოქალაქო ომის თალიბები, რომელიც არის შექმნილი 1991 წლებში კოკვირიან დაახლოებით სამოქალაქო ომის დროს. Და პირველად ხდება ამ ნამუშევრების ამ ფორმატში ჩვენება, ვინაიდან გარკვეულწილად ეს იყო მხატვრის შესაძლებლობა, რომ ეს თავის თვით გამოხატვა მაქსიმალურად ინტენსიურად. Faktia este că am îndemn nămușevar să fac normalizare. O să dați acest canal la băși mereu documente principale, va da și mereu. Când s-a contrat cu șoloane, s-a resta contrastul lui Ro, în real, Israel, în țară, în un document pe cadre de sună, cu trebuie să puhe și pe alba e o. Es nămușevar pe ales să am pachizita, es contrast pe ales să am didi, toate și șanțe. Ნამუშევრები ტექნიკურად არის მონოტიპიები, ანუ თითოეული ნამუშევარი არის ორიგინალი. ეს თითოეული ბოგის ჰქონდა პროგრამული ტექნიკური ექსპერიმენტები, თავისი გამოცდილებით შეძენილი რაღაცაი ცოდნები, რომელიც თითონი ცოდნა და აი ამის შედეგად არის შექმნილი ეს თითოეული ნამუშევარი.